ადგენის რაიონის სოფელ მოხეში მუსლიმი თემისთვის სადავო მეჩეთის გადაცემის საკითხი ღია დრჩება. სპეციალურმა კომისიამ სამსაათიანი მსჯელობის მიუხედავად გადაწყვეტილება ვერც დღეს მიიღო. კომისია ადგილობრივ მუსლიმებს სოფლის ცენტრში ახალი მეჩეთის ასაშენებლად ადგილს თავაზობს. რა პასუხი აქვს მუსლიმ მრევლს კომისიის გადაწყვეტილებაზე და როგორია მართლმადიდებელი მოსახლეობის პოზიცია? მანუჩარ გოგოლაური, ევგენი ლომიძე დეტალებით. სოფელ მოხეში მცხოვრები მუსლიმი თემისთვის ახალი მეჩეთი აშენდება, რის შედეგადაც ადგილობრივი მრევლის ღია ცისქვეშ ლოცვის პრობლემა გადაიჭრება. ასეთია მოხე სპეციალური კომისიის შეთავაზება მუსლიმი მრევლისთვის. თითქმის სამსაათიანი მსჯელობის შემდეგ ასევე გადაწყდა, რომ სადავო შენობა ადგილობრივი მუნიციპალიტეტის ბალანსიდან მოიხსნება, ძეგლთა დაცვის სააგენტოს გადაეცემა და მას სადავო საკულტო შენობის სტატუსი მიენიჭება. მუსლიმი თემისათვის შეთავაზებული იქნება რამოდენიმე ადგილი სოფელ მოხეს ცენტრში ახალი მეჩეთის შენებლობისათვის. თითაც მოიხსნება ლოცვის პრობლემა, ვინაიდან მუსლიმმა თემა უარი განაცხადა ძველი სალოცავი სახლის გამოსყიდვაზე. ეგრეთ წოდებული მოხეს შენობას მიენიჭება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი. ახალი მეჩეთის ასაშენებელი ადგილი ჯერ შერჩეული არ არის. ასევე უცნობია, როდის დაიწყება მშენებლობა. კომისიის გადაწყვეტილებით კმაყოფილია მართმადიდებელი მრევლი. მუსლიმი მოსახლეობა კი კვლავ სადავო შენობის მათთვის გადაცემას ითხოვს. ჩვენი ქვეყნის გამთლიანების, გაერთიანების საწინდარი არის ის, რომ იყოს ეკლესია და იყოს მეჩეთი მოხის სოფელ ცენტრში. ვითხოვთ ამას. ჩვენი პრინციპი ეს არის, რომ ვითხოვთ ამას. ანუ ისევ ამ შენობის უპირობოდ გადმოცემას. უპირობოდ გადმოცემას. 4 კედელს თუ ვერ გვაძლევენ და ვერ ბედავენ, აბა მილიონებს ჩვენთვის არ დახარჯავენ, მე ასე ვფიქრობ. ადგილობრივი მრევლი მთლიანად ეთანხმება კომისიის ამ შეთავაზებას, იმიტომ რომ ჩვენც ვითხოვდით, რომ ეს შენობა ყოფილიყო რახან სადაოა ნეიტრალური სტატუსით და მივესალმებით და ყველა მართმადიდებელი ამაზე თანახმა იქნება აქ ცხოვრები, ვინც არის. ადგილობრივ მოსახლეობასთან მოლაპარაკებებს ახლა საპატრიარქოსა და სამუფთოს წარმომადგენლები აწარმოებენ. სასულიერო პირები იმედოვნებენ, რომ მოხეს კომისიის გადაწყვეტილება ადგილობრივებში სადაო შენობის გამო დაწყებულ რამდენიმე წლიან დავას საბოლოოდ მოაგვარებს. შენობა არის სადაო და ჩვენ ვერ მივდივართ კონკრეტულ ერთ გადაწყვეტილებამდე, რომ ან ასე არის, ან ისე, ადგილზე სოფელში მრევლთან, როგორც მუსლიმებთან, ისე მართლმადიდებლებთან ვისაუბრებთ, რომ მიღწეული იყოს ერთობა და თანხმობა. ჩვენ ვეცდებით, რომ იყოს გადაწყვეტილი და მაქსიმალურად მრევლის ინტერესები იყოს ჩართული შიგნით და ვეცდებით, რომ იყოს გადაწყვეტილი ობიექტურად და ერთხელ და სამუდამოდ მოგვარდეს ეს მოხის თემა. დავა სოფელ მოხეში ისტორიული შენობის გამო 2 წელია გრძელდება. ადგილობრივი მუსლიმები სოფლის ცენტრში მდებარე იმ შენობის გადაცემას ითხოვენ, სადაც მათი თქმით წარსულში მეჩეთი იყო. საკითხის გადაწყვეტისთვის სპეციალური კომისია შეიქმნა, რომელმაც სადაო შენობის ბედი უნდა გადაწყვიტოს. მოხეს კომისიის შემდეგი სხდომა 30 იანვარს სახელმწიფო კანცელარიაში გამართება.